გამარჯობა, მე ნიკავარ. ბიტკოინის მაინინგი უფრო და უფრო ენერგოვექტორი ხდება. 2016 წელს 1 ტერაჰეშ სიმძლავრის ყიდვა $198 იყო შესაძლებელი. დღეს 1 ტერაჰეში ბაზარზე დაახლოებით 17-დან $22-მდე ღირს. ანუ მცირდება ჩიპების ზომა, რაც იწვევს მის ენერგოეფექტურობას, ფასის გაიაფებას ბაზარზე და ზრდის მოთხოვნას მაინინგთან დაკავშირებით. დღეს ბიტკოინის ქსელი თითქმის 500 ექსაჰაშს აღწევს, რაც უპრეცედენტო მოვლენაა ჩვენ რეალობაში, იმიტომ რომ მსგავსი სიმძლავრის კომპიუტერული ქსელი უბრალოდ პლანეტაზე არ არსებობს. ეს არის ერთადერთი დაცული და ეფექტური ქსელი, რომელიც მთელ 8 მილიარდ ადამიანს, მთელ სამყაროს აერთიანებს და გლობალურ ხდის ფინანსებს გადახდისთვის ეფექტურს და ასევე ის ფუნქციურია 24/7. რა უნდა გავაკეთოთ იმ ადამიანებმა, ვინც მაინინგით არიან დაინტერესებული? მაინინგი არის პროცესი, რომელიც ერთის მხრივ აწარმოებს ბიტკოინს, ანუ მოიპოვებს ბიტკოინს და მეორეს მხრივ ადასტურებს ტრანზაქციას. შესაბამისად, ეს ორი უწყვეტი პროცესი ერთმანეთს ერწყმის და ყოველ წუთში წარმოება ერთი ბლოკი. ერთ ბლოკში არის 6.25 ბიტკოინი, ანუ მაინერი, როდესაც ერთ ბლოკს ამოხსნის, ის ჯილდოს სახით იღებს 6.25 ბიტკოინს. პულში გაერთიანებული მაინერები, რომლებიც ბლოკებს ამაინინგებენ, იყოფა მერე ეს 6.25 ბიტკოინი თანაბრად პროპორციულად ძალის მიხედვით, ანუ თუ ვის რამდენი ტერაჰეში აქვს. შესაბამისად, ეს არის ყველაზე სოლიდარული, ყველაზე სამართლიანი გადანაწილება, რაც კი ოდესმე ჩვენ გვინახავს ტექნოლოგიური მიმართულებით, ან ფულის განაწილების, ან დისტრიბუციის მიმართულებით. ასევე ქსელი არ არის, რა თქმა უნდა, ძალადობრივი და ერთ მაინერს, ანუ ერთ მოწყობილობას შეუძლია თავად მოიპოვოს ეს ბლოკი. ცხადი, ამას დაჭირდება გარკვეული დრო და ენერგიის დახარჯვა. შესაბამისად, ამას აკეთებს ძალიან მცირე ჯგუფი ის იღბლიანები, ვისაც უნდა რომ უბრალოდ 6.25 ბიტკოინი მოიპოვოს, ანუ ერთი ბლოკი ამოხსნას. ბლოკის მოპოვება დრო და დრო უფრო რთულდება და ყოველ 4 წელიწადში ერთხელ მისი ეს ჯილდო ნახევრდება. ანუ 2024 წლისთვის დაგეგმილია ბლოკის გაყოფა. ეს არის პროგრამული მხარე, რომელსაც აბსოლუტურად ვერავინ ვერ შეცვლის, ვერანაირი რამოდენიმე ხაზის კოდის დამატების შესაძლებლობასაც არ იძლევა. ეს არის ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც ჩაშენებულია ბიტკოინის პირველ წყაროში, ანუ ავტორმა, რომელმაც ეს საოცარი აპლიკაცია და ქსელი შექმნა, თავიდანვე მოიჭრა გზა ჩარევის, რამის შეცვლის, დაკორექტირების და ეს შესაძლებლობა ფაქტობრივად არ არსებობს ბიტკოინში. ანუ 2024 წელს 6.25 ბიტკოინი გაიყოფა 2-ზე და ჯილდო იქნება შესაბამისი. რაც შეეხება მაინინგს, მაინინგი დამოკიდებულია მოპოვების სირთულეზე, მაინინგი დამოკიდებულია ასევე ელექტროენერგიის ტარიფზე და მაინინგი დამოკიდებულია მაინერების რაოდენობაზე, რომლებიც ქსელში არიან ჩართული და ქმნიან მოპოვების სირთულეს. ჩვენ ქვეყანაში ენერგო ტარიფი, ანუ 1 კილოვატ-საათი ენერგია, ბაზარზე ღირს 0.30 თეთრი. თუმცა არსებობს ალტერნატიული საშუალებებიც, ალტერნატიული წყაროები, რომლებიც უფრო აიაფებს და უფრო მიმზიდველს ხდის მაინინგს. თუ ამასთან დაკავშირებით კითხვები გექნებათ და ინტერესი გექნებათ და გსურთ რომ მაინინგში მონაწილეობა მიიღოთ, 24/7 შეგიძლიათ მომწეროთ, დაგეხმარებით, დაგაკვალიანებთ. საქართველოში არსებობს ასეთი დატა ცენტრები, სადაც თქვენ მაინერებს განათავსებთ და მოგემსახურებიან კვალიფიციური ადამიანები. ყველას წარმატებას გისურვებთ, ბედნიერ მაინინგს და გისურვებთ, რომ ბევრი სატოშები დააგროვოთ. წარმატებები.